ეხლა ჩვენ ავართ ბექა რა სიტუაციაში. აქ გვეკითხება რომელი მოძრაობის მონაწილე აკითხე? რომელი საგზაო მოძრაობის მონაწილეს მიმართ წარმოიქმნება გზის ნახევრის ვალდებულება მსუბუქი ავტომობილის მძღოლის ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. ორივეს მიმართო, ხო, სწორი პასუხია. როგორც ხო ეგრეა. ეხლა უყურე რა შეასაქმე. ცხოვრებაში არასდროს ესე არ ხდება. ან არ უნდა მოხდეს. უყურე რა შეასაქმე. პრაქტიკაში ეს არის დარღვევა თეთრი მანქანისთვის, რო იცოდე შენ. შენ თუ თეთრი მანქანაში ზიხარ, ძმაო, და აპირებ შესვლას მარჯვნივ, მაშინ კანონის ენით რო ვილაპარაკოთ, ბექა, ეს თეთრი მანქანა, ჩემო კარგო, უნდა მივიდეს ბორდიურთან ახლოს, გამიგე? შეხვევას არ აპირებ თო მარჯვნივ. რა გინდა შენ ამ შუაზოლიდან რო უხვევ? ეგეთივე კანონია, მარჯვნივ უხვევ თუ მარცხნივ უხვევ, შენ უნდა მიხვიდე უკიდურეს ზოლში, გაიგე? ანუ თეთრით უნდა მიხვიდე აი აქ და ისე უნდა დაიკავო აქ მანძილი, რომ შენ აქ მოპედი და გლო და მლო არ შეგიძრეს. თორე დაგამარხვინებენ იმას, რატო არ მიეკარიო ბორდიურს და რატო არ იყავი ახლოს თუ შეხვევა გინდოდა. გამიგე? სადა ვართ? შესაძლებელი ამ ბილეთში ესე უნდათ ამათ, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში, ჩემო კარგო, ესე არ ხდება და თეთრი ძღოლის ვარიანტი რეალურ ცხოვრებაში ყოველთვის არის დამღუპელი და გამამტყუნებელი. აქ რო რაღაცა მოხდეს და ეს მოპედი თუ ველოსიპედი ჩაუვარდეს ამ თეთრ მანქანას გაამტყუნებენ 100%-ით. აი ეგ არის კანონი.